მოგესალმებით. მოგესალმებით დიდი სიყვარულითა და პატივისცემით. მივესალმები გდანელებს, მუხიანელებს, მთელ თბილისს. თბილისის ამ დიდი და მშვენიერი რაიონიდან. მაგრამ სანამ თქვენ მოგმართავდეთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ახალგაზრდებო და მშობლებო. დღეს 27 სექტემბერია. სოხუმის დაცემის დღე. დღე, როცა ბევრი გმირი უნდა გავიხსენოთ. საქართველოსთვის თავდადებული ადამიანები უნდა გავიხსენოთ. აი ეს ადამიანები უნდა გავიხსენოთ, რომელთაც უთანასწორო ბრძოლაში მხოლოდ საკუთარი სახელი და ღირსება ქონდათ. არა ტყვია წამალი, არა დახმარება, არა ქმედითი და მოქმედი სახელმწიფო. მხოლოდ საკუთარი სახელი და საკუთარი ღირსება. და ეს ადამიანები იბრძოდნენ და ეს ბრძოლის ესტაფეტა დღეს ჩვენს ხელთ არის, ხალხო. და ეს ბრძოლა გრძელდება და ეს ბრძოლა გაგრძელდება ბოლომდე. გაგრძელდება მანამ, სანამ საქართველოს მოქალაქე არ იგრძნობს თავს გაერთიანებული სახელმწიფოს მოქალაქედ. ძალიან ბევრმა ქართველმა ჟიული შარტავამ, გურამ გაბისკირიამ, ეს ადამიანები შეაკვდნენ მტერს 27 სექტემბერს და ამით დამარცხების დღე ღირსების დღედ აქციეს და ამით მოგვცეს მაგალითი და დღეს ამდენი წლის შემდეგ 27 სექტემბერი იქცა მთავარი მიზნის დღედ, ანუ დღედ, როდესაც ჩვენ ყველამ ვიცით, თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ ვიცით, რა არის მთავარი სანუკვარი და სანატრელი მიზანი. ჩვენ ვერც წინაპრების წინაშე ვიქნებით პირნათლები და ვერც მომავალი თაობების წინაშე ვიქნებით პირნათლები, სანამ არ დავებრუნებთ სოხუმს და არ დავებრუნებთ საქართველოს. მაგრამ მინდა ჩვენი გმირების, ჩვენი ბრძოლის ველზე დაღუპული ადამიანების სულებს ტაშით მივეგებოთ ეხლა აქედან გდანიდან. მაგრამ სანამ დიდ მიზნებზე ვისაუბრებდეთ ბევრს და მეტიც ვიმოქმედებდეთ, ჩვენ სხვა ბრძოლა გვაქვს დღეს მოსაგები, ჩემო კარგებო. გრაჩოვისა და არძიმბის მიერ დანაწევრებული და დაქუცმაცებული საქართველოს გაერთიანება სიყვარულის გარეშე შეუძლებელი არის. შეუძლებელი არის მანამ სანამ ამ ქვეყანას თავზე ყავს მომჯდარი გენერალი ლებედის პოლიტიკური მოკავშირე და მთავარი დამფინანსებელი ბიძინა ივანიშვილი. ეს სიმართლეა. სულაც არ მინდა ეს ძვირფასი დრო მასზე საუბრაში დავხარჯო, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას. მაგრამ ეს დრო ძალიან ახლოს არის, ხალხო. ეს დრო დადგება ერთ კვირაში. ეს დრო დადგება 5 დღეში. 2 ოქტომბერს დადგება, როცა უტეხი სულისკვეთება თითოეული აქ მყოფი ადამიანის, თითოეული იმ ადამიანის, ვინც ახლა კორპუსებიდან იყურება, წინ უნდა გაგვიძღვეს გამარჯვებისკენ. რომ დავასრულოთ და დავამთავროთ მუდმივად უსამართლობისკენ პირმოქცეული ხელისუფლება. ჩვენ ამ ხელისუფლების არც ვალი გვაქვს და არც ვახში გვაქვს. ეს ხელისუფლება არ არის ხალხის ხელისუფლება. ჩვენ გვინდა დავამარცხოთ ეს რეჟიმი არა იმიტომ, რომ ერთი ჩანაცვლდეს მეორეთი, არა. ჩვენ გვინდა დამარცხდეს რეჟიმი, რომ აი ეს ასობით ბავშვი, ვინც ამ სკვერში ახლა ესწრება, ბედნიერი იზრდებოდეს ამ ქვეყანაში. ჩვენ მშობლებს გვაქვს ამისი უფლება, მეტიც გვაქვს ვალდებულება ვიბრძოლოთ ბოლომდე. და რა გვიშლის ხელს? არაფერი. ჩვენ ვართ მართლები, როგორც არასოდეს. მორალური უპირატესობა ჩვენ მხარეს არის, როგორც არასოდეს. მას რატომ ვერ უნდა გავიმარჯვოთ? ამ ქვეყნის მომავლის სახელით, რომელმა კრიმინალმა ან სუსის მიერ დამუშავებულმა ადამიანმა უნდა აგვაღებიოს ხელი უკეთესი მომავლისაკენ. ვერასოდეს, ხალხო, ჟიული შარტავა ვახსენე და გურამ გაბისკირია. და ადამიანმა ჟიული შარტავამ უთხრა, რომ არასოდეს არ დაგიხრით თავსო. და რომელი ადამიანის უნდა შეგვეშინდეს ჩვენ 2 ოქტომბერს? რომელი კრიმინალის 2 ოქტომბერს? რომელმა ვითომ ძველმა ბიჭმა სინამდვილეში სუსის მიერ დამუშავებულმა ადამიანმა უნდა წაგვართვას ჩვენ მომავალი. არა ბატონებო, ჩვენ ყველაფერს დავდებთ 2 ოქტომბერს იმისათვის, რომ აი პატარა ბავშვების არ შევსხვეს. ეს ვალდებულება გვაქვს. ეს თქვენ გდანში შარშან დაამტკიცეთ. მთელი საქართველო დარწმუნდა იმაში, რა მოაქვს ერთგულებას და თავდადებას. გდანში შარშან თქვენ დაგიპირისპირდათ ყველა. ბიძინა ივანიშვილიც კი მოიყვანეს გდანში არჩევნებამდე ორი დღით ადრე. არ დარჩა ვითომ კრიმინალური ავტორიტეტი, რომელიც არ ჩაერთო საარჩევნო პროცესებში. არ დარჩა შეიარაღებული ადამიანი, რომელმაც იარაღი არ გამოიტანა ოცნების სახელით და მშვიდობიან პატრიოტებს იარაღი არ დაუმიზნა. მაგრამ პასუხი იყო ის, რას შედეგიც დაждდა და დადგა გდანში, იმიტომ რომ მართლები ვიყავით. თქვენ მოიგეთ, თქვენ შარშან მოუგეთ ბიძინა ივანიშვილს, კალაძესაც, კობიაშვილსაც, ღარიბაშვილსაც, კობახიძეს და ყველას. და წელს ეს მარცხი მათი კიდევ უფრო მძიმე იქნება. ჩვენ არ გვაქვს უფლება, მეგობრებო, უკან დახევის. ყველა მონაცემები მეტყველებს იმაზე, რომ ოპოზიცია 2 ოქტომბერს იმარჯვებს. და განსაკუთრებით ეს გამარჯვება იქნება ძვირფასი გდანში, იმიტომ რომ გდანი იქცა სიმბოლოდ ბრძოლისა. და განსაკუთრებით მაშინ ვარ დარწმუნებული, რომ გდანის რაიონი იქნება გამარჯვებული. ვიცი რა, რომ თქვენ გყავთ არაჩვეულებრივი ადამიანი, მებრძოლი ადამიანი, პატრიოტული სულისკვეთების განსახიერება მაჟორიტარობის კანდიდატად ელენე ხოშტარია. გახსოვთ ელენემ საქართველოს ეროვნული დროშით როგორ გააძევა რუსი პრავოსლავნიკი კომუნისტი საქართველოს ეროვნული პარლამენტიდან. აი ესეთი სულისკვეთება გვჭირდება 2 ოქტომბერს. ესეთი ბრძოლის უნარიანობა გვჭირდება 2 ოქტომბერს. ესეთი შემართება გვჭირდება 2 ოქტომბერს. არაფერი იმაზე ძლიერი არ არის ბუნებაში, ვიდრე მართალი ადამიანი. და ელენე ხოშტარია არის დიახაც მართალი ადამიანი. განსახიერება პატიოსნების. მას არაფერი არ ჯის იმისათვის, რომ გახდეს საკრებულოს თავმჯდომარე თბილისის და გახდება აუცილებლად. არაფერი არ ჯის გარდა იმისა, რომ მან იხილოს თბილისი ისეთი, როგორსაც უყვებოდნენ მას ოჯახში მისი მშობლები, როგორიც ახსოვს მას ბავშვობიდან ურთიერთობის გათვალისწინებით. საბჭოთა საქართველო აღარ დაბრუნდება თბილისში. საბჭოთა თბილისად აღარ ვიქცევით. საბჭოთა მოქალაქეები არ ივლიან ამ ქვეყანაში. ყველაფერი რო გადავდოთ, მეგობრებო, მარტივად ეს არჩევნები 2 ოქტომბერს ერთი კითხვაც რო ისმეოდეს რეფერენდუმის სახით, გვინდა თუ არა, გინდათ თუ არა, ყავდეთ ხელისუფლებაში ჯგუფი, რომელიც არაფერს არ აკეთებს, გარდა უკანონო თვალთვალისა და მოსმენებისა. გვინდა თუ არა ესეთი ხელისუფლება, რომელიც 300,000-მდე ტელეფონს ყოველდღიურად უსმენს. გვინდა თუ არა ხელისუფლება, რომელიც გულდამძიმებულ ადამიანს უსმენს. და ნაცვლად იმისა, რომ გულდათუთხული, დამძიმებული ადამიანის აღსარება ღმერთთან მიდიოდეს, სუსის კრებსებში ხვდება. გვინდა თუ არა ასეთი ხელისუფლება? არ გვინდა და არც იქნება. 2 ოქტომბერს პასუხი გაეცემა უტიფრობას, უტიფარ ივანიშვილს, უტიფარ ლილუაშვილს, რომელიც გამოვიდა და დღეს თქვა საარაკო სკანდალი გასხდა, ხო? დიპლომატსაც, ბავშვსაც, სასულიერო პირსაც, ყველას უსმენენ და გამოდის ბიძინა ივანიშვილის ხელქვეითი და საუბრობს სუსის უფროსი. მე რა შუაში ვარო, ხალხო? აი ამ ადამიანებს ბიულეტენით ხელში 2 ოქტომბერს უნდა გამოუტანოთ განაჩენი, უფრო სწორედ გავუფორმოთ განაჩენი. მაგრად იყავით, არ შეშინდეთ. სულის დღე და ის წამები მახსოვს, არ დაგიმალავთ. როდესაც ვიგებდით გდანს და ქართულმა ოცნებამ ეს იგრძნო, რომ ის აგებდა გდანს და შეიარაღებული ადამიანები უბანზე გაუშვა საარჩევნოდ და დაგვირბიეს უბანი შეიარაღებულებმა და ეს კადრები მთელმა ქვეყანამ იხილა. ამოიღო იარაღი და ჩვენ დამკვირვებელს დაუმიზნა. მაგრამ ჩვენმა დამკვირვებელმა უბნის მცველმა საარჩევნოში უთხრა, ვინც არის სოლოცო, აბა ვნახოთ რა კაცი ხარო. ხო და ჩამოწია იმ ადამიანმა შიშით ეს იარაღი და გაიმარჯვა ის იმ ადამიანმა, რომელიც არ გატყდა. აი ესე უნდა მოვიქცეთ 2 ოქტომბერს ყველანი, ხალხო, ღირსების საკითხია. ან კანონიერ ქურდებს, ან ბოროტმოქმედებს, ან ყაჩაღებს, ან სუსი დამქაშებს, ვითომ ძველ ბიჭებს ამ ქვეყანას საჯიჯნად ჩავუგდებთ, ან აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა დავდგებით ერთ მუშტად, შევალთ მშვიდად, მტკიცედ და გავაკეთებთ სწორ არჩევანს. ყველას მინდა მთელ საქართველოს მიმართო აქედან. 2 ოქტომბრისთვის დაბრუნდით თუ შეიძლება ყველა თქვენ საცხოვრებელი რეგისტრაციის მისამართზე. სხვადასხვა ქალაქებში ცხოვრობთ ფაქტობრივად, მაგრამ უნდა დაბრუნდეთ იქ, სადაც ხმა უნდა მიცეთ. 2 ოქტომბერს საქართველოს ისტორია დაიწერება. 2 ოქტომბერს არა თბილისის მერს, არა საკრებულოს თავმჯდომარეს, არამედ ისტორიას ვწერთ, მათ შორის გდანშიც ელენე ხოშტარიასთან ერთად. წარმატებები მას და წარმატებები თქვენ. დიდი მადლობა.